კლინიკა ოფთალმიჯი. იმედი იქმნება მხოლოდ ახალი ტექნოლოგიებით. ეს არის დღის არხი რადიო იმედზე ნინი ხუგაშვილთან ერთად. დღის აქტუალური თემა. დღემშვიდობისა კიდევ ერთხელ მინდა მოგესალმოთ თქვენ უსმენთ რადიო იმედს, რომლის ეთერშიც გრძელდება გადაცემა დღის არხი, გადაცემის წამყვანი გახლავართ ნინი ხუგაშვილი და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს შესახებ. ინიცირებული საკანონმდებლო ცვლილება არის მთავარი სასაუბრო თემა და თამარ გვასალია ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის იურისტი გახლავთ ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით თამარ, უღრმესი მადლობა მინდა გადაცემაში მობრძანებისთვის გადაგიხადოთ. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს. თემა, რომელზედაც ჩვენ ვისაუბრებთ, გარკვეულწილად მიმდინარე პოლიტიკური პროცესებიდან გამომდინარე თითქოს საინფორმაციო ველს მოწყდა, სინამდვილეში ეს არის ძალიან პრობლემური საკითხი და იქნება შთაბეჭდილება, რომ იჩრდილება სხვადასხვა მოვლენების მიღმა, თუმცა ჩვენ ცხადე გადავწყვიტეთ, რომ ამ თემაზე ვისაუბროთ. თქვენ მუშაობთ ძალიან აქტიურად და სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანია პირველ რიგში ალბათ მივაწოდოთ მსმენელს ინფორმაცია, რა ხდება, რატომ არის სასაუბრო თემა დღეს, რა კონკრეტულ სიახლეებთან გვაქვს საქმე. მადლობა კიდევ ერთხელ, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. მნიშვნელოვანი თემა არის ნამდვილად, განსაკუთრებით დღევანდელ საპარლამენტო საქმიანობაში ერთ-ერთი მწვავედ შეიძლება ასე ითქვას. როგორც მოგეხსენებათ, ალბათ მსმენელისთვის საინტერესო იქნება ზოგადად პროცედურულად, რატომ დადგა დღის წესრიგში ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს ჩამოყალიბების აუცილებლობა. ეს გამოიწვია ბოლო პერიოდში ქვეყანაში განხორციელებულმა კონსტიტუციურმა რეფორმამ, რომლითაც 2017-2018 წლის რეფორმას გულისხმობთ ამ შემთხვევაში, რომლითაც გაუქმდა პრეზიდენტთან არსებული სათათბირო ორგანო ეროვნული უშიშროების საბჭოს სახით. ამ ორგანოს გაუქმებამ თავის მხრივ გამოიწვია ერთგვარი ინსტიტუციური ვაკუუმი, თუ შეიძლება ასე ითქვას, უსაფრთხოების კოორდინაციის თვალსაზრისით და ქვეყანა დადგა მაკოორდინირებელი ორგანოს შექმნის აუცილებლობის წინაშე. რა თქმა უნდა, თავის მხრივ როგორც ინიციატივა კანონ პროექტის შემუშავების თვალსაზრისით არის მნიშვნელოვანი ამ რგოლის ჩამოყალიბება. თუმცა არანაკლებ მნიშვნელოვანია ის თუ როგორ მოხდება ამ საბჭოს ფორმირება, რა უფლებამოსილებები ექნება მას და რა ასე ვთქვათ, ძირითადი მექანიზმები ექნება იგივე პრემიერ-მინისტრს როგორც ეროვნული უსაფრთხოების სისტემაში ერთ-ერთ თავალ პასუხისმგებელ პირს ამ კანონპროექტის მიღების შემდგომ. რაც შეეხება უშუალოდ მუშაობის პროცესს, ამ პროექტის ინიციატორი დღესდღეობით არის მთავრობის ადმინისტრაციამ შეიმუშავა კანონპროექტი, რომელიც ითვალისწინებს ცვლილებას ეროვნული უსაფრთხოების პოლიტიკის დაგეგმვისა და კოორდინაციის წესის შესახებ არსებულ კანონში და საქართველოს პარლამენტმა პირველი მოსმენით უკვე დაასრულა ამ პროექტის განხილვა და თუ არ ვცდები 5 შაბათიდან 28 თებერვლიდან განახლდება მეორე მოსმენით პარლამენტში ამ კანონპროექტის მუშაობა. ალბათ მნიშვნელოვანი იქნება ის თუ რას გვთავაზობს კანონპროექტი და რა ძირითად საკითხებს ეხება ეს. ეს არის პირველ რიგში თვითონ ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს ჩამოყალიბება და მისი დაკომპლექტება. ეს კანონპროექტი ასევე განსაზღვრავს პრემიერ-მინისტრის როლს ეროვნული უსაფრთხოების სისტემაში და ადგენს საბჭოს შემადგენლობას. თუ ვინ უნდა იყოს საბჭოს როგორ უნდა მოხდეს საბჭოს შემადგენლობის დაკომპლექტება და ვინ იქნება უშუალოდ მის შემადგენლობაში. რაც შეეხება მაგალითად საბჭოს მოწყობის საკითხს, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია ამ კანონპროექტის მიხედვით, საბჭო იქნება როგორც პრემიერ-მინისტრთან არსებული სათათბირო ორგანო, რომლის ხელმძღვანელიც იქნება უშუალოდ პრემიერ-მინისტრი. რა თქმა უნდა, ეს პრობლემური იმდენად არ შეიძლება იყოს, რამდენადაც ის უფლებამოსილებები, რაც უშუალოდ საბჭოს ექნება და ის კონკრეტული საფრთხეები, რასაც საბჭოს ეს მოწყობა თავის თავში შეიცავს, რომელსაც გვთავაზობს კანონპროექტი. სხვადასხვა ქვეყნების პრაქტიკა ითვალისწინებს საბჭოს ამგვარ დაკომპლექტებას და იმას, რომ როგორც თავრობის რგოლი ისე არსებობდეს ეროვნული უსაფრთხოების საბჭო, ეს არის რაღაც სიახლე, მაგალითად საერთაშორისო გამოცდილების მიხედვით. თუმცა მთავარია აქ უფლებამოსილებების სწორი გადანაწილება მოხდეს საბჭოს შემადგენლობაში. ჩვენ ინფორმაცია, როდესაც მოვიდა ცხადია საზოგადოებამდე, გარკვეული ტიპის განხილვებსაც დაედო საფუძველი, თუმცა სრულად ინფორმაცია გამომდინარე იქიდან, რომ პროცესი არ არის დამთავრებული, თუმცა პირველი მოსმენის შედეგად უკვე შეგვიძლია გარკვეული ტიპის კონტურები მოიხაზოს, შეგვიძლია ძალიან მარტივად ითქვას, რომ უშიშროების საბჭო გაუქმების შემდეგ კვლავინდებურად გადაწყვიტეს, რომ ამ მიმართულებით იმუშაონ და ხელისუფლებამ დაიწყო ახალი უწყების
დაკომპლექტება და ჩამოყალიბება, ხო? რომლის წესების თავად იმ კანონპროექტის მიხედვით უნდა განისაზღვროს, რომლის მოსმენებიც მიმდინარეობს. პრემიერის დაქვემდებარებაში მოქცეული ეროვნული უსაფრთხოების საბჭოში საქართველოს პრეზიდენტისთვის აღმოჩნდა, რომ არ არის ადგილი გათვალისწინებული და ეს იყო საკონსტიტუციო ცვლილებებით განპირობებული ერთ-ერთი კონკრეტული кейსიც, ხო? და მაგალითი, თუმცა ამასთან დაკავშირებით ჩვენ მოვისმინეთ პრეზიდენტის ადმინისტრაციის განცხადება, რომ არის პრინციპულად მნიშვნელოვანი პრეზიდენტის ჩართულობა ამ საკითხის ირგვლივ. როგორია თქვენი პოზიცია? დიახ, პრეზიდენტის მონაწილეობის საკითხი ბოლო პერიოდში ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან საკითხად იქნა გამოტანილი ამ თემებში. რამდენად უნდა ჰქონდეს საპარლამენტო მოწყობის სისტემაში პრეზიდენტს ადგილი დათმობილი, ასე ვთქვათ, ეროვნული უსაფრთხოების საბჭოში. თუმცა ვფიქრობთ, რომ იმაზე უფრო მეტად თუ ვისგან იქნება დაკომპლექტებული უსაფრთხოების საბჭო, მნიშვნელოვანია ის თუ როგორ მოხდება უსაფრთხოების საბჭოში შემადგენელ ორგანოებს შორის საქმიანობის კოორდინაცია და ხომ არ დაირღვევა ამით, ასე ვთქვათ, ინფორმაციის მიწოდების ეფექტიანობა. მაშინ რას გულისხმობ? ამაში გულისხმობ იმას, თუ როგორ რას შეიმუშავებს, რას შემოგთავაზებს კანონპროექტი იმისთვის, რომ ეროვნულ უსაფრთხოებაზე პოლიტიკურად პასუხისმგებელ ორგანოებს შორის ინფორმაციის სწორი და ეფექტიანი გაცვლა მოხდეს ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს გავლით. ის საკითხი იქნება თუ არა პრეზიდენტი ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს შემადგენლობაში, იმდენად პრინციპული შეიძლება არც იყოს, თუმცა მნიშვნელოვანი არის, რომ ამ კანონპროექტმა შემოგთავაზოს პრეზიდენტის მყისიერი და ეფექტიანი ინფორმირების მექანიზმები უსაფრთხოებასთან დაკავშირებულ საკითხებში. ამ ეტაპზე არ არის ჩადებული კანონპროექტში. კანონპროექტი ამ ეტაპზე ნამდვილად არ ითვალისწინებს პრეზიდენტის მონაწილეობას, ყოველ შემთხვევაში პირდაპირ ჩანაწერი, რომ ეროვნული უსაფრთხოების ერთ-ერთი წევრი უნდა იყოს პრეზიდენტი, ამასთან დაკავშირებით არ გვაქვს, თუმცა აქვე მინდა აღვნიშნო ერთი რამ, რასაც მაგალითად კანონპროექტის ავტორები მთელი ამ ხნის განმავლობაში ამ პოზიციის საპირწონე არგუმენტად თუ შეიძლება ასე ითქვათ იყენებდნენ, ეს იყო ის, რომ მათ მიმოიხილეს და ძირითადად კანონპროექტი დააყენეს სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილებას, მათ შორის ძირითადად ეს იყო დასავლური პრაქტიკა. კანონპროექტის გამარტებით ბარას თქვენ თუ ნახავთ, მან მითითებული არის ორი მნიშვნელოვანი ქვეყნის გამოცდილება, ეს არის სლოვენია და ჩეხეთის რესპუბლიკა, თუმცა სიღრმისეულად თუ განვიხილავთ და ჩავუკვირდებით, თუნდაც ამ ქვეყნების გამოცდილებას პრეზიდენტი ორივე ქვეყანაში უფლებამოსილია, რომ ესწრებოდეს მათ შორის სათათბირო ხმის უფლებით უსაფრთხოების საბჭოს საქმიანობას და უსაფრთხოების საბჭოს შეხვედრებს, თუ შეიძლება ასე ითქვას. ჩვენთან რატომ ცდილობენ იყოს უგულებელყოფილი? ძირითადი არგუმენტი, რაც საკომიტეტო მოსმენაზე უშუალოდ კანონპროექტის ავტორების მხრიდან ფიქსირდებოდა, ეს იყო ის კონსტიტუციური მოდელი, რომელიც ჩვენ კონსტიტუციური რეფორმის შედეგად მივიღეთ, მოგეხსენებათ, რომ ჩვენ უკვე გადავედით აბსოლუტურად საპარლამენტო მმართველობის მოდელზე. და კანონპროექტის ავტორების მოსაზრებით უბრალოდ მოდელთან შეუთავსებელი იქნებოდა პრეზიდენტის მონაწილეობა უსაფრთხოების საბჭოს საქმიანობაში. საპარლამენტო მოსმენების დროს ასევე დაფიქსირდა მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რომ თუ მაგალითად პრემიერ-მინისტრი და პრეზიდენტი ერთდროულად იქნებიან კონკრეტულად გადაწყვეტილების მიმღებ საბჭოს შემადგენლობაში, მაგ შემთხვევაში არ იქნება სწორი, რომ საბჭოს ხელმძღვანელობას უშუალოდ პრემიერ-მინისტრი და არა პრეზიდენტი მისი სტატუსიდან გამომდინარე. ვფიქრობთ, რომ ეს უფრო არის ფორმალური, ვიდრე ლოგიკური პასუხი ამ შეკითხვაზე და ისევ და ისევ ინფორმირების და სწორი კოორდინაციის აუცილებლობიდან გამომდინარე პრეზიდენტის მონაწილეობა კონკრეტულ შემთხვევებში ალბათ მნიშვნელოვანი იქნება უსაფრთხოების საბჭოს საქმიანობაში. განსაკუთრებით, როდესაც საკითხი ეხება საგანგებო და საომარ მდგომარეობას, რომელზედაც პრეზიდენტს აქვს მნიშვნელოვანი უფლებამოსილება კონსტიტუციურად, როგორც მოგეხსენებათ, ამიტომ ყოველ შემთხვევაში პრეზიდენტის მონაწილეობის ფორმატთან დაკავშირებით ვფიქრობთ, რომ უფრო ფართო დისკუსია უნდა მოხდეს ამ საკითხთან დაკავშირებით და უნდა გამოიძებნოს მექანიზმი იმისთვის, რომ საბჭოს საქმიანობაში პრეზიდენტის მონაწილეობის შესაძლებლობები მეტნაკლებად გაჩნდეს. თქვენი საუბრიდან გამომდინარე, პრეცედენტი ევროპული გამოცდილებით გვაქვს, როდესაც პრეზიდენტია ჩართული და გვაქვს ისეთი პრეცედენტებიც, როდესაც ნაკლებად არის პრეზიდენტი ამ პროცესებში ჩართული და ჩახედული. რომ დავაკონკრეტო, ეს არის მოდელები, რომლებიც საქართველოს მსგავსად ირჩევენ საპარლამენტო მმართველობის მოდელს და ის, რომ ქვეყანას აქვს საპარლამენტო მმართველობა, ერთ მნიშვნელოვნად არ გამორიცხავს პრეზიდენტის მონაწილეობას უსაფრთხოების კოორდინაციის საკითხებში.
კი ბატონო. ეროვნული უსაფრთხოების საბჭო რამდენჯერმე განიცადა რეფორმირება სხვადასხვა სამსახურმა, ხო? საბოლოო ჯამში რას ვიღებთ ჩვენ? რა იქნება მთავარი მიზნები, ამოცანები იმისთვის, რომ ნათელი და გასაღები იყოს, იმიტომ რომ კრიზისების საბჭო, რომელიც გასულ წელს დაიხურა, ჩვენ მქონდა სხვადასხვა ინსტიტუცია, რომელიც ფორმირდა სხვადასხვა მიმართულებით და დღეს რა გვაქვს სახეზე და რა იქნება მთავარი მიზნები და ამოცანები ამ ინსტიტუციის. ამ შემოთავაზებული კანონპროექტის მიხედვით ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს ძირითადი ფუნქცია იქნება ქვეყანაში არსებული კრიზისული ვითარების ან შესაძლო კრიზისული ვითარების საფრთხეების იდენტიფიცირება, მისი შეფასება და ინფორმირება პრემიერ-მინისტრის ინფორმირება უმაღლესი პოლიტიკური გადაწყვეტილების მისაღებად. სხვათა შორის ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და შეიძლება ითქვას საფრთხილო ჩანაწერი ამ კანონპროექტში, რომლითაც პრემიერ-მინისტრს უკვე პოლიტიკური მართვის უფლებამოსილება ენიჭება აღნიშნული ვითარებების. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბუნდოვანება შეიძლება ასე ითქვას კანონპროექტის სწორედ არის ეს ჩანაწერი, რომელიც უკავშირდება პრემიერ-მინისტრის უფლებამოსილებას საბჭოს ფუნქციიდან გამომდინარე, მას შემდეგ რაც მოხდება პრემიერ-მინისტრის ჩართულობა უსაფრთხოებასთან დაკავშირებით სახელმწიფოს ეროვნული ინტერესებისთვის საფრთხე შემქმნელი კრიზისულ ვითარებებთან დაკავშირებით პრემიერმა უნდა მიიღოს კონკრეტული პოლიტიკური გადაწყვეტილება. თუმცა კონკრეტული პასუხი იმასთან დაკავშირებით თუ რა ფორმის გადაწყვეტილება შეიძლება იქნეს მიღებული და რას გულისხმობს აღნიშნული ჩანაწერი კანონში, ამასთან დაკავშირებით ცალსახა პასუხი ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ჩვენ ვერ მივიღეთ კანონპროექტის ავტორებისგან. ანუ რა კონკრეტული უფლებამოსილებები დგას კანონპროექტში არსებულ ჩანაწერში, რომ პრემიერი უფლებამოსილია მიიღოს კონკრეტული პოლიტიკური გადაწყვეტილება ეროვნული უსაფრთხოებისთვის საფრთხის შემქმნელი ვითარების რა საფრთხეს ხედავთ თუნდაც ამ საკითხში, როდესაც პრემიერი იღებს პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს? კი ბატონო. ეს საფრთხე დაკავშირებულია, მე ვფიქრობ, უფრო სწორი იქნება თუ ვიტყვი, რომ ეს იქნება ალბათ უფრო კომპლექსური საკითხი და ისევ კომპლექსურ საკითხებთან არის დაკავშირებული ეს საფრთხე. პირველი, ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს შემადგენლობას რო შევხედოთ, დღეს როგორცაც ამას წარმოდგენილი კანონპროექტი გვთავაზობს, მის შემადგენლობაში შეიძლება იყოს თითქმის ყველა ძალოვანი სისტემა, მათ შორის ეს იქნება თავდაცვის მინისტრი, შინაგან საქმეთა მინისტრი, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსი, დაზვერვის სამსახურის უფროსი, ფინანსთა მინისტრი, რომელიც შეიძლება ძალოვან სტრუქტურას არ წარმოადგენს, მაგრამ მნიშვნელოვანი ღერძი სამთავრობო სისტემაში და ასე შემდეგ. რაც შეეხება პრობლემურობას და საფრთხეებს, თუ რას შეიძლება ვხედავდეთ და რას მოველოდეთ ამ ჩანაწერიდან, ეს უკავშირდება სწორედ იმას, რომ შესაძლოა პრემიერის კონკრეტული გადაწყვეტილებით მოხდეს ოპერაციულ საქმიანობაში, ანუ ძალოვანი სტრუქტურების ყოველდღიურ საქმიანობაში პოლიტიკური ჩარევა ამ არსებული ჩანაწერით. ეს არის ის ძირითადი საფრთხე, რომელსაც ჩვენ ვკითხულობთ კანონპროექტში არსებულ ჩანაწერში, რომლის მიხედვითაც პრემიერ-მინისტრს ენიჭება კონკრეტული კრიზისული ვითარების პოლიტიკურ დონეზე მართვის უფლებამოსილება. თამარ, ეს იქნება ცალკე უწყება თუ რომელიმე ორგანოს დაქვემდებარებული? ეს შეიქმნება უშუალოდ საქართველოს მთავრობის ფარგლებში და იქნება პრემიერ-მინისტრთან არსებული სათათბირო ორგანო. პირველი მოსმენის შედეგად, რომელიც უკვე დასრულებულია და გარკვეული კონტურები, როგორც უკვე აღნიშნეთ, არის ხო მოხაზული. რა შედეგი მივიღეთ პირველი მოსმენის შედეგად? რა ძირითადი შენიშვნები ქონდათ, მანამდე თუ ქონდათ და რამდენად მოხდა ამის გათვალისწინება, როგორია ურთიერთობა, რამდენად არის ღია მთავრობა იმისთვის, რომ მოისმინოს ოპონენტების თუნდაც გარკვეულ საკითხებში თანამოაზრეების პოზიციები, იმისთვის, რომ იყოს სრულყოფილად წარმოდგენილი. მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი შეკითხვაა განსაკუთრებით ღიაობის და მზადყოფნის ნაწილში ეს შეკითხვა, რაც თქვენ დასვით. ამ საკითხებზე მუშაობა ჩვენ თავიდანვე დავიწყეთ და მოვინდომეთ ყოველ შემთხვევაში რომ თავიდანვე ყოფილიყავით ამასთან დაკავშირებით ამ პროცესებში ჩართული. პირველი, რაც მთავრობამ გააკეთა, იყო 2018 წლის გაზაფხულზე, უფრო სწორად ზაფხულში, აგვისტოში, პრემიერ-მინისტრის მიერ შემუშავდა და გამოიცა ბრძანება, რომლის მიხედვითაც ამ კანონპროექტის შემუშავება უნდა მომხდარიყო უწყებათა შორისი საბჭოს ფორმატში.
ბრძანების მიხედვით ამ საბჭოს შემადგენლობაში შედიოდნენ როგორც სამთავრობო კაბინეტის წევრები, ასევე პარლამენტის წარმომადგენლები, მათ შორის იყო ჯერ კიდევ იმ დროს მოქმედი უშიშროების საბჭოს წარმომადგენელი უწყებათა შორის საბჭოს საქმიანობაში ჩართული და ასევე ეს ბრძანება შეიცავდა მითითებას იმასთან დაკავშირებით, რომ საბჭოს საქმიანობაში შესაძლებელი იყო კონკრეტული ექსპერტული ჩართულობა ან კიდევ არასამთავრობო სექტორის და დაინტერესებული ჯგუფების მონაწილეობა საბჭოს საქმიანობაში კანონპროექტის შემუშავების მიზნით. სამწუხაროდ, ნამდვილად სამწუხაროდ შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ ყოველ შემთხვევაში IMC-ს როგორც ორგანიზაციას, რომელიც ამ საკითხებზე მუშაობს, არ ქონია შესაძლებლობა საბჭოს საქმიანობაში ჩართულიყო. უფრო მეტსაც გეტყვით, ჩვენ მას შემდეგ, რაც ბრძანების მიხედვით საბჭოს რეალურად უნდა დაემთავრებინა საკუთარი საქმიანობა, რამდენადაც ბრძანების მიხედვით 2018 წლის დეკემბრის და დაახლოებით ბოლო პერიოდისთვის მას უკვე უნდა შეემუშავებინა ძირითადი კანონპროექტები და ნორმატიული აქტებში შეცდომის ცვლილებების პროექტები, ამ ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს ფორმირებასაც უკავშირდებოდა. ჩვენ მივმართეთ მთავრობის ადმინისტრაციას როგორც ინიციატორ და პასუხისმგებელ უწყებას, რომ ამ პროექტის შემუშავებაზე, რომ მოეწოდებინა ინფორმაცია იმ ორგანიზაციული სამართლებრივი ღონისძიებების შესახებ, რაც განხორციელდა მთავრობის ადმინისტრაციის მიერ უშუალოდ კანონპროექტის მუშაობის ფარგლებში. თუმცა, ასევე სამწუხაროდ უნდა აღვნიშნო, რომ ამასთან დაკავშირებით ჩვენ ინფორმაცია დღემდე არ მიგვიღია, მიუხედავად იმისა, რომ კანონით განსაზღვრული ვადა უკვე დიდი ხნის წინ გავიდა სამსაჯარო ინფორმაციის მოწოდებასთან დაკავშირებით. ამიტომ ალბათ უსამართლობა იქნება თუ ვიტყვით, რომ აღმოჩნდა პასუხისმგებელი უწყება ღია და ღია იმისთვის, რომ კონკრეტული თანამშრომლობა მოეხდინა სხვადასხვა დაინტერესებულ ჯგუფებთან, იქნებოდა ეს არასამთავრობო სექტორი, ექსპერტული ჩართულობა, ექსპერტები თუ ასე შემდეგ. ჩვენ ამ მდგომარეობის გათვალისწინებით ასევე მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ფართო დისკუსიის საგნად გვექცია ეს საკითხები და სწორედ რამდენიმე დღის წინ არა გუშინ იყო შეხვედრა ექსპერტებთან და დიპლომატიურ კორპუსთან ამ საკითხებთან დაკავშირებით და თხოვეთ ასევე მონაწილეობა როგორც მთავრობის ადმინისტრაციის წარმომადგენლებს, ასევე პარლამენტში შესაბამისი კომიტეტის წარმომადგენლებს, თუმცა სამწუხაროდ მათ ვერ შეძლეს ამ განხილვაში მონაწილეობა, რაც ვთვლით, რომ მნიშვნელოვანი იქნებოდა პოზიციების, ასე ვთქვათ, გაცვლის და მოსაზრებების შეჯერების თვალსაზრისით. კი ბატონო, თემაზე საუბარი განვაგრძოთ მოკლე სარეკლამო ჭრის შემდეგ და ასევე საინტერესო იქნება ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს შექმნით, უფლებამოსილებები ხوار შეეზღუდება შემდგომ ან ხომ არ გადაიკვეთება გარკვეულწილად უწყებათა ნაბიჯები გადადგმული კონკრეტულ მაგალითებთან და კონკრეტულ ფაქტებთან დაკავშირებით. ამის შესახებ მოდით ვისაუბროთ მოკლე სარეკლამო ჭრის შემდეგ. ფაქტი ერთია, რომ ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს ჩამოყალიბების პროცესი და ფორმირების პროცესი მიმდინარეობს. გარკვეული ტიპის შენიშვნები აქვთ როგორც ოპოზიციის წარმომადგენლებს, ასევე ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის დაკვირვების ობიექტია და უშუალოდ ცდილობს იყოს მაქსიმალურად ჩართული, როგორც ჩემი რესპონდენტი აღნიშნავს, მათი მანდატის ფარგლებში, რის შესაძლებლობაც მათ აქვთ. თამარ გვასალია ორგანიზაციის იურისტი გახლავთ. გაიცემის სტუმარი, სულ მოკლე სარეკლამო ჭრის შემდეგ კვლავ დავიბრუნდებით ღია ეთერს. დღის აქტუალური თემა. ეს არის დღის არხი. რადიო იმედზე. ნინი ხუგაშვილთან ერთად. რეკლამის დრო რადიო იმედზე. თმის გადანერგვის ყველაზე თანამედროვე უსაფრთხო და ეფექტური მეთოდები კლინიკა დიამედში. თმის გადანერგვა იმპლანტერით, ყოველგვარი განაკვეთის და გადაპარსვის გარეშე. ოპერაციებს ატარებენ პროფესორი ალექსი მახარაშვილი და მედიცინის დოქტორი დიანა პაპასკირი. ენდემ მხოლოდ პროფესიონალებს. გადაინერგეთმა კლინიკა დიამედში. 233 509 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. არასრული საათის სპონსორია ტეტესეპტი. ეს არის დღის არხი. რადიო იმედზე. ნინი ხუგაშვილთან ერთად. დღის აქტუალური თემა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ღია ეთერში განაგრძობს მუშაობას დღის არხი, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის იურისტი თამარ გვასალია გახლავთ. გაიცემის სტუმარი და ჩვენ საუბრობთ ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს შესახებ. ინიცირებულია საკანონმდებლო ცვლილება მთავრობის მიერვე საკანონმდებლო ორგანოში, რომელსაც მოხვა გარკვეული ტიპის შეფასებები, რადგან პირველი მოსმენის შემდეგ ოპონენტებს, ასევე ორგანიზაციებს, რომლებიც ამ მიმართულებით მუშაობენ, დარჩათ გარკვეული ტიპის შეკითხვები და გაიცემის პირველ ნაწილში ჩვენ ამაზე ვრცელად ვისაუბრეთ. გაიცემის მეორე
ნაწილი მსურს დავიწყო იმ შეკითხვაზე პასუხის გაცემით, რომელიც ბოლოს დავსვით. ეს თქვენ როგორც აღნიშნეთ, უსაფრთხოების საბჭო იქნება სხვადასხვა ძალოვანი უწყების ერთგვარი წარმომადგენლობითი ორგანო, შეიძლება ასეც ვთქვათ. და ასევე საინტერესო გარკვეულწილად მათი უფლება-მოვალეობები ხომ არ გადაიკვეთება რაიმე კონკრეტული მიმართულებით. სადმე ინტერესთა კონფლიქტს ხო არ არის შესაძლებელი, რომ კონდეს ადგილი. უმჯობესი იქნება ალბათ დავაზუსტოთ თუ როგორ მოწყობას გვთავაზობს წარმოქმნილი კანონპროექტი უსაფრთხოების საბჭოსი, ანუ ვინ იქნება კონკრეტულად მის შემადგენლობაში. ეს არ იქნება მხოლოდ ასე თქვა ძალოვანი უწყებების წარმომადგენლობა საბჭოს ფარგლებში, არამედ მის საქმიანობაში ასევე ჩაერთვება ფინანსთა სამინისტრო, საგარეო საქმეთა სამინისტრო, თავდაცვის სწავლების მეთაური და ასე შემდეგ, სხვა უწყებებთან ერთად, რომლებიც აღნიშნა და ეს იყო სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, შინაგან საქმეთა სამინისტრო, დაზვერვის სამსახური და ასე შემდეგ, შეიძლება გამომრჩა კიდეც ვინმე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძირითადი ბირთვი, ვისგანაც შედგება ეს საბჭო, არის ეს უწყებები. რაც შეეხება უფლებამოსილების გადაკვეთას, აქ არის ერთი საინტერესო და შეიძლება ითქვას პრობლემური საკითხიც და ეს ეხება კონკრეტულად საბჭოს შემადგენელი ორგანოების მიერ საფრთხის შემცველი ინფორმაციის მიღების საკითხს. როგორც მოგეხსენებათ, დღეს მაგალითად განსხვავებული რეჟიმია დაწესებული საქართველოს კანონმდებლობით კონკრეტული უწყებების მიერ სხვადასხვა სახის ინფორმაციასთან წვდომის თვალსაზრისით. ამ ორგანოებს თავის მხრივ ექნებათ წარმოქმნილი კანონპროექტის მიხედვით კრიზისული ვითარებისთვის საფრთხის შემცველ ინფორმაციაზე წვდომა, თუმცა ჯერ კიდევ არსებული საკანონმდებლო რეალობის გათვალისწინებით, მაგალითად, იგივე შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომელიც მთავარ საგამოძიებო ორგანოს წარმოადგენს ქვეყანაში, უფლებამოსილია კონდეს კონკრეტულ ინფორმაციაზე წვდომა იგივე გამოძიების ფარგლებში. ასევე სხვადასხვა სახის ინფორმაციაზე სხვადასხვა რეჟიმით წვდომის უფლება აქვს დაზვერვის სამსახურს, რაც განსხვავებულად რეგულირდება საქართველოს კანონმდებლობით. მაგალითად, განსხვავებული რეჟიმია დაწესებული იგივე კონდაზვერვითი საქმიანობის ფარგლებში ინფორმაციის მიღებისთვის და განსხვავებული რეჟიმია დაწესებული მაგალითად სისხლისამართლებრივი გამოძიების ფარგლებში ინფორმაციის მიღებასთან დაკავშირებით. აქ შეიძლება ის საფრთხე არსებობდეს, რომ ამ კანონპროექტის მიხედვით ამ კანონის მიხედვით უკვე შემდგომ ეს კანონის ძალას მიიღებს ეს პროექტი, შეიძლება ყველა ორგანოსთვის ინფორმაციაზე წვდომის ერთიანი სამართლებრივი რეჟიმი გავრცელდეს, რაც თავის მხრივ იქნება პრობლემური და დაარღვევს იმ განსხვავებებს, რა განსხვავებებიც დღეს კანონმდებლობაში არსებობს იმ მიზეზების გათვალისწინებით, რა მიზეზებითაც ის განსხვავებები დღეს კანონმდებლობაში არსებობს. შეიძლება ახლა ცოტა რთული იყოს ეს მსმენელისთვის ამის გაგება, თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ მაგალითად გამოძიების ფარგლებში ინფორმაციის მოპოვება სხვა სამართლებრივი მექანიზმები და ტექნიკა სჭირდება ვიდრე კონდაზვერვითი საქმიანობის ფარგლებში, ამ კანონპროექტის ამ სახით მიღების შემთხვევაში ეს ხარი შეიძლება დაიშალოს და ყველა ორგანოს ერთიან სამართლებრივ რეჟიმში ინფორმაციაზე წვდომის შესაძლებლობა კონდეს, რაც თავის მხრივ სამართლებრივად პრობლემა შეიძლება გახდეს. ეს შეიძლება იყოს ერთგვარი, ასე ვთქვათ, უფლებამოსილებათა გადაკვეთა ან აღრევა ამ კანონპროექტის ფარგლებში. თქვენ დასვით შეკითხვა, რომელიც წინ უსწრებთ ამ შეკითხვას, ეს იყო ის თუ ჩვენ როგორ ვაპირებდით ხო შემდგომში ამ პროცესებზე, ასე ვთქვათ, კონკრეტული ზეგავლენის მოხდენას, ვერ კეტი რაც ჩვენ ხელთ არსებობს, შეიძლება იყოს საკომიტეტო განხილვებზე აქტიური მონაწილეობა და საკუთარი პოზიციების დაფიქსირება, ის ღონისძიებაც, რაც ჩვენ გვქონდა გუშინ, ემსახურებოდა სწორედ იმას, რომ ჩვენ პოზიციები გაგვეცვალა და მიგვეყო იგივე ექსპერტული შეხედულება კონკრეტულ საკითხებთან მიმართებით და გვცოდნოდა რას ვფიქრობ დიპლომატიური კორპუსი, როგორია ექსპერტების წარმოდგენა და ასე ვთქვათ შეფასება ამ კანონპროექტთან დაკავშირებით და ხომ არ გამოგშა ჩვენ როგორც ამ საკითხებზე მომუშავე ორგანიზაციას რაიმე მნიშვნელოვანი საკითხი. საერთო ჯამში პოზიციები. საერთო ჯამში ჩვენ ვთვლით და ვფიქრობთ, რომ შეჯერებული პოზიციების, ასე ვთქვათ, კომპილაცია მოვახდინოთ და ის კიდევ ერთხელ გაუზიაროთ როგორც საქართველოს პარლამენტს, ასევე მთავრობის ადმინისტრაციას, როგორც ინიციატორ, ასე ვთქვათ, უწყებას ამ კანონპროექტის და მაქსიმალურად მოვახდინოთ იმ საკითხების ადვოკატირება, რომელიც განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იქნება კანონპროექტის ფარგლებში. ასევე საინტერესო გაცემა დასასრულს უახლოვდება, თუმცა მანამდე მინდა კიდევ ერთხელ გთხოვოთ, მივაწოდოთ ჩვენს მსმენელს ინფორმაცია კონკრეტულად თქვენ აღნიშნეთ, რომ პირველი შედეგი, პირველი მოსმენა
ნაკლებად კარგი შედეგი დასრულდა, ნაკლებად მოხდა გათვალისწინება იმ ძირითადი შენიშვნებისა და მოსაზრებების, რომელიც იყო წარდგენილი, რა მოლოდინი გაქვთ მეორე მოსმენასთან დაკავშირებით, პროცედურულად მეორე მოსმენით იხურებთ თუ კიდევ ფიქრობთ, რომ შესაძლებელია გაგრძელდეს მოსმენები კანონპროექტის საბოლოო მიღებამდე და მთავარი გავლენის მექანიზმზე ისაუბრეთ, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანია დამატებით რა ინსტრუმენტების გამოყენება მნიშვნელოვანი და რა არის თქვა მთავარი მიზანი, როგორი უნდა იყოს იდეალური მოწყობა, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის იქნება ინდივიდუალური და იქნება შედეგზე ორიენტირებული. კი ბატონო, პირველივე შეკითხვიდან რომ დავიწყოთ, ალბათ მნიშვნელოვანი იქნება ის თუ პარლამენტი ასე ვთქვათ, აჩქარებულად, ან დაჩქარებული წესით არ მოახდენს ამ კანონპროექტის განხილვას და დაიტოვოს. ხედავთ ამის საფრთხეს? ამ ეტაპზე შეიძლება რომ ასე ითქვას და მნიშვნელოვანი იქნება რომ პარლამენტმა დაიტოვოს ასე ვთქვათ შესაძლებლობა რომ ეს საკითხები რომელიც ყველაზე პრობლემური შეიძლება იყოს ამ კანონპროექტის ფარგლებში კიდევ ერთხელ გახადოს ფართო დისკუსიის საგანი. მნიშვნელოვანი იქნება ასევე ის რომ როგორც ინიციატორი უწყება ასევე პარლამენტის წამყვანი კომიტეტი სრულად ჩაერთოს და იყოს ღია სხვადასხვა დაინტერესებულ ჯგუფებთან კონსულტაციებისთვის და უზრუნველყოს დაინტერესებული ჯგუფების ჩართულობა კანონპროექტის განხილვაში. ჩვენ ვფიქრობთ, რომ პარლამენტს შევთავაზოთ ეს პოზიცია და ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მოწოდება ზუსტად ის არის, რომ დაჩქარებული წესით არ მოხდეს ამ კანონპროექტის განხილვა და მაქსიმალურად იქნეს გაზიარებული ის ძირითადი მესიჯები, თუ შეიძლება ასე ითქვას, რაც გამოვლინდა მთელი ამ ხნის განმავლობაში საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფებიდან ამ პროექტთან დაკავშირებით. რაც შეეხება პროცედურას თუ როგორ წარიმართება შემდგომში პარლამენტში განხილვა აწი, მეორე მოსმენით უნდა განიხილოს ეს კომიტეტმა და მიიღებს ამას უკვე პლენარულ მოსმენაზე პარლამენტი, თუმცა მეორე მოსმენით არ მთავრდება ზოგადად სამეტაპიანი მოსმენა აქვს როგორც ისიც კანონპროექტს, თუმცა მეორე მოსმენა არის ყველაზე მნიშვნელოვანი მოსმენა, სადაც მოხობლება და დეტალურად განიხილება ინიცირებული კანონპროექტი. თუმცა რამდენად იქნება პრინციპული საკითხების ცვლილების შესაძლებლობა, ალბათ რთულია სათქმელად და ვფიქრობ, რომ ალბათ მეორე მოსმენის ფორმატი ეს არც არის, რომ პრინციპული საკითხები შეიცვალოს კანონპროექტში და ჩვენ ალბათ სავარაუდოდ ყოველ შემთხვევაში მეორე მოსმენის შემდეგ მივიღებთ ძირითადად უცვლელად იმ პროექტს, რაც დღეს გვაქვს ყოველ შემთხვევაში ძირეულ საკითხებთან მიმართებით მაინც როგორც არის საბჭოს დაკომპლექტება, უფლებამოსილება და პრემიერ-მინისტრის მონაწილეობა და მისი უფლებამოსილების ფარგლები უსაფრთხოების საბჭოს საქმიანობაში. უნდა მთავარი მიზანი და მოდელი როგორიც უნდა იყოს მოწყობა სწორედ ამ ორგანოსი, როგორია მთავარი სადაც უნდა მიგვიყვანოს ამ პროცესს. კი ბატონო, მთავარი ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ჩვენთვის რაც იქნება არის ის, რომ უფლებამოსილებები სწორად იყოს გადანაწილებული, არ მოხდეს ერთგვარად უფლებამოსილების აკუმულირება და მოჭარბებული უფლებამოსილების გადაცემა, მათ შორის პრემიერ-მინისტრისთვის და პრემიერ-მინისტრის განმარტეთ რა ტიპის საფრთხეებთან შეიძლება იყოს. და პრემიერ-მინისტრი და შეიზღუდოს მაქსიმალურად პრემიერ-მინისტრის ერთპიროვნული გადაწყვეტილებების შესაძლებლობა საბჭოს საქმიანობაში და უფრო მეტად კოლეგიური ხასიათი მიეცეს მას. მნიშვნელოვანი იქნება ასევე როგორ წარმოგიდგენიათ თუნდაც აი ეს ბოლო ფაქტი, რაზეც თქვენ ისაუბრეთ. ერთპიროვნულ გადაწყვეტილებებთან მიმართებით. ეს ჩვენ სამწუხაროდ ამ დროის განმავლობაში არ გქონდა იმის შესაძლებლობა, რომ ძალიან დეტალურად გავყოლოდით ამ კანონპროექტს, მაგრამ ერთპიროვნული გადაწყვეტილებების საფრთხებსაც შეიცავს ეს კანონპროექტი, მათ შორის ისეთ მნიშვნელოვან საკითხებთან დაკავშირებით, როგორც არის საბჭოს მდივნის ფიგურა და მისთვის კონკრეტული უფლებამოსილების მინიჭება, რამდენადაც პრემიერს აქვს უშუალოდ ეს უფლება, რომ კონკრეტულ პირს დააკისროს საბჭოს შემადგენლობით და მდივნის უფლებამოსილების განხორციელება, რაც ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დებატის თემას წარმოადგენს ამ პროექტის ფარგლებში. რატომ უნდა იყოს მაგალითად რომელიღაც უშუალოდ პრემიერ-მინისტრის მიერ ერთგვარად შეიძლება ითქვას ხელდასმული პირი საბჭოს დივანი და გაუწიოს მან ადმინისტრირება, ასე ვთქვათ, ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს საქმიანობას. ეს იქნება არჩევითი თუ დანიშვნით? ეს იქნება აბსოლუტურად დამოკიდებული პრემიერ-მინისტრის ერთპიროვნულ გადაწყვეტილებაზე, იმის მიხედვით თუ ვის თვლის ის საიმედო სუბიექტად იმისთვის, რომ გაუწყოს ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს საქმიანობას. თამარ, ამას არ იქნება პარლამენტში განხილვის და დამტკიცების შესაძლებლობა? სამწუხაროდ შემოთავაზებული კანონპროექტით ეს შესაძლებლობა არ იქნება, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ამ ეტაპზე გავრცელდეს კონკრეტული საპარლამენტო, ასე ვთქვათ, ზედამხედველობის თუ კონტროლის მექანიზმები. და ბოლო შეკითხვა, რომელზედაც თქვენ ისაუბრეთ გარკვეულწილად, ეს ხდება ყველაზე ბევრი
კითხვის ნიშანი გაჩნდა სწორედ პრეზიდენტის ინსტიტუტთან დაკავშირებით და თქვენ საუბრის განმავლობაში რამდენჯერმე აღნიშნეთ, რომ მნიშვნელოვანია, ვთქვათ, ამ საკითხზე დაფიქრება, თუმცა თუ არ იქნება, ვერ ხედავთ პრობლემას, ასეთია თქვენი პოზიცია, რომ დავაზუსტოთ კიდევ ერთხელ, რას ფიქრობთ ამ თემასთან დაკავშირებით? რომ დავაზუსტოთ, ალბათ მნიშვნელოვანი იქნება, რომ ამ პროექტმა უზრუნველყოს ყველა პასუხისმგებელი ორგანოს სწორი და ეფექტიანი კოორდინაცია უსაფრთხოების სისტემაში. იმ ორგანოების შორის ინფორმაციის სწორი და ეფექტიანი გაცვლა, რომლებსაც აქვთ პოლიტიკური პასუხისმგებლობა სახელმწიფოში ეროვნული უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად. შესაბამისად, მყისიერად ინფორმაციის მიწოდება არის უმნიშვნელოვანესი პრეზიდენტის ინსტიტუტისთვის. უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, გისურვებთ წარმატება და ჩვენც ხადი აუცილებლად მივადევნებთ თვალყურს ამ პროცესს და სიამოვნებით გავაშუქებთ თემას, რომელიც არის ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესი საკითხი, ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს დაკომპლექტებაზეა საუბარი, მოსმენები უკვე მიმდინარეობს და ვნახოთ როგორ განვითარდება პროცესები. ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის იურისტი თამარ გვასალია გახდათ გაიცემის სტუმარი. უღრმესი მადლობა წარმატებას გისურვებთ.